ფერტილურობის ბუნებრივი რეგულირების ექსპერტი. ინერ ჯორჯიას წყვილისა და სიცოცხლის სამსახურში. ნანა ნებიერიძე. მოხსენების თემა: ემბრიონის სტატუსი. ვინ არის ემბრიონი? გთხოვთ. მოგესალმებით. დიდი მადლობა ორგანიზატორებს მოწვევისთვის. ვფიქრობ, ორიოდე სიტყვა უნდა გითხრა ჩვენი ორგანიზაციის შესახებ, იმიტომ რომ ალბათ გაურკვეველია ინერ ჯორჯია წყვილისა და სიცოცხლის სამსახურში. ნიშნავს ფერტილურობის, ანუ ნაყოფიერების ბუნებრივი რეგულირების ინსტიტუტი. და მე ვარ სწორედ აი ამ ბუნებრივი მეთოდის, ანუ რეგულირების ექსპერტი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ წყვილებს, ქალბატონებს ვასწავლეთ საკუთარი ბიოლოგიური რიტმზე დაყრდნობით, როგორ მართონ ნაყოფიერება მიაღწიონ ორსულობას, ან პირიქით რაღაცა ვადით გადაავადონ. შემდეგ, თუ იმის ინტერესი ექნება, შემიძლია უფრო დაწვრილებით ვესაუბრო ამის შესახებ. ჩვენი ძირითადი მიმართულება საქმიანობისა არის სწორედ ჯერაშობილი ბავშვების სიცოცხლის დაცვა. ვეხმარებით და გვერდით უდგავართ ოჯახებს ახალი სიცოცხლის მიღებაში და ვცდილობთ მათ მხარდაჭერა გამოუხატოთ სხვადასხვა მხრივ. ჩვენი საქმიანობა ფართოა, მაგრამ მე დღეს სწორედ ამაზე გავჩერდები და ჩვენი თემა სწორედ ეხება აი ამ საკითხს: ემბრიონის სტატუსი, ვინ არის ემბრიონი. აი ეს თემა დღესდღეობით საქართველოში ისევ აქტუალურია, რადგან ძალიან ფართოდ არის ჯერ კიდევ მთელ თანამედროვე სამყაროში და კერძოდ საქართველოში გავრცელებული პრაქტიკა აბორტისა, და ეს რჩება პრობლემად. არსებობენ მისი მომხრეები და მოწინააღმდეგეები, რომელთაც განსხვავებული არგუმენტები მოყავთ საკუთარი მოსაზრების დასადასტურებლად, თუმცა პრობლემები მრავლად არის. ეს არის დემოგრაფიული საკითხი, აბორტების დიდი რიცხვი, მათ შორის სელექციურიც, შობადობის შემცირება, დაურეგულირებელი კანონი, მიგრაცია, ადამიანთა სექსუალური განათლების დონე და ასე შემდეგ. შედეგად მივიღეთ გაეროს უკვლევების შემოშფოთებელი სტატისტიკა, რომელთა მონაცემებით 2050 წლისათვის საქართველოს მოსახლეობა 28%-ით შემცირდება. მათი გათვლებით 2030 წელს საქართველოს მოსახლეობა 3.700.000 უნდა ყოფილიყო. თუმცა საქართველოს მოსახლეობა იმაზე კატასტროფულად ვცირდება, ვიდრე გაერომ იწინასწარმეტყველა და ეს რაოდენობა 2030 წელს კი არა, 2014 წელს დაფიქსირდა. ამას ემატება ის, რომ ოფიციალური მონაცემით საქართველოში დღეში 100-ზე მეტი აბორტი კეთდება. 2012 წლამდე შეინიშნებოდა აბორტების მზარდი ტენდენცია და დაფიქსირდა წელიწადში 19.225 აბორტი. ბოლო მონაცემი გვაქვს 2014 წელს მიღებული და ეს არის ცოტა ნაკლები, 31.908 შემთხვევა, რაც რა თქმა უნდა ნუგეშის საფუძველს არ გვაძლევს. კანონმდებლობით ორსულობით ნებაყოფლობით შეწყვეტა საქართველოში ნებადართულია, თუ ორსულობა არ აღემატება 12 კვირას. კანონი ასევე ითვალისწინებს 12 კვირის ზემოთ არსებულ შემთხვევებში ორსულობის შეწყვეტას, თუ ეს აუცილებელია ქალის ჯანმრთელობისა და სიცოცხლის დასაცავად. ამასთან ლიცენზირებულ დაწესებულებაში ქალს ეძლევა წინა სააბორტო 5-დღიანი მოსაფიქრებელი ვადა. ამ დროს ექიმს ევალება გაესაუბროს ორსულს და მისთვის აუცილებელი პირობაა, რომ შეეცადოს ნაყოფის სიცოცხლის დაცვას და ყველა ხერხს მიმართოს, რათა დაარწმუნოს ქალი ნაყოფის შენარჩუნებაში. თუმცა კანონის მაკონტროლებელი მექანიზმები არ არსებობს და მისი კარგად შესრულება მხოლოდ ექიმის კეთილს ინდისიერებაზეა დამოკიდებული, რაც რა თქმა უნდა არ გამორიცხავს დარღვევებს.
უნდა აღნიშნო, რომ მთელი საზოგადოება, მათ შორის ავტორიტეტული უფლებადამცველებიც კი დუმან ბავშვის უფლებაზე დაბადებამდე. შესაბამისად, დავა იმაზე, თუ როდიდან ითვლება ნაყოფი ადამიანად და უნდა ჰქონდეს თუ არა მას იგივე უფლებამოსილებანი, რაც სხვა უკვე დაბადებულ ადამიანებს აქვს, უნდა მიენიჭოს თუ არა მას სამართლებრივი სტატუსი, კვლავ პასუხგაუცემელი რჩება. დაბადებამდელი ბავშვის სტატუსი ბუნდოვანი არა მხოლოდ ქართულ, არამედ საერთაშორისო სამართალშიც. ერთი მხრივ, ბავშვის უფლების შესახებ კონვენცია იცავს ბავშვს როგორც დაბადებამდე, ისე დაბადების შემდეგ. თუმცა დღემდე არც ერთი დებულება არ არის ისეთი ბუნდოვანი და საკამათო, როგორც ეს უკანასკნელი, რადგან დაბადებამდელი ბავშვის დაცვა წინააღმდეგობაში მოდის აბორტის უფლებასთან, რადგანაც ნებადართულია ჩანასახის არსებობის მოსპობა, ორსულობის შეწყვეტა კი ქალის პირად უფლებად არის მიჩნეული. სიცოცხლის უფლება გარანტირებულია არაერთი საერთაშორისო აქტით. ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის მესამე მუხლის მიხედვით ყველას აქვს სიცოცხლის, თავისუფლებისა და უსაფრთხოების უფლება. მაგრამ მითითებული მუხლი ჩანასახის სიცოცხლის უფლებას არ გულისხმობს და ერთმნიშვნელოვნად აღიარებული არ არის. თანამედროვე საზოგადოება ნაკლემ ზრუნველობას იჩენს ახალი სიცოცხლის, ამ ღვთისგან ბოძებული უდიდესი მადლის მიმართ. მატერიალიზმი და ეგოიზმი გახდა ადამიანის ცხოვრების მართავი ძალა. ის მოწყურებულია ბატონობას ღმერთის გარეშე. ცხოვრება ჩემია და მე ვწყვეტ, როგორ უნდა ვიცხოვრო, ანუ არ უნდა გაჩნდეს ადამიანი, რომელიც მე ხელს მიშლის. ერები ბერდებიან, იმიტომ რომ იწყობენ თავის საქმეს არშობილე შვილების სიცოცხლის ფასად. ამავე დროს ახალი ათასწლეულის დასაწყისში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, მეცნიერებისა და ტექნოლოგიების გამოყენებით ადამიანის სიცოცხლით მანიპულირება მხარდაჭერას იღებს ინტელექტუალების მხრიდან, რითაც ხელმძღვანელობენ პოლიტიკოსები იმ კანონების მიღებისას, რომლებიც ერთანხმებიან და ამართლებენ უსამართლობას აბორტიდან ევთანაზიამდე. გამოცდილება გვაჩვენებს, რომ აბორტების პრობლემა ნაწილობრივ დაკავშირებულია იმასთან, რომ არასასურველი ორსულობის დადგომისას ქალებისა და ექიმების უმრავლესობა დედის მუცლად მყოფ ბავშვს განვითარების საწყის ეტაპზე არ ცნობენ ადამიანად, რომელსაც შეუძლია იგრძნოს აბორტით მიყენებული ტკივილი. ამიტომ შევეცდები ვიმსჯელო ემბრიონის სტატუსზე, რაშიც მოიაზრება დახასიათებები, რომლებიც განსაზღვრავენ ემბრიონის პოზიციას მის ყოფიერებას და მიმართებაში. ანუ ონტოლოგიური სტატუსი, ეს ნიშნავს დაისვას საკითხი, ვინ ან რას წარმოადგენს ემბრიონი თავის ყოფიერებასთან დაკავშირებით. ის ნივთია, ცხოველია, პიროვნება თუ კიდევ სხვა რამ. მოვალეობა პასუხისმგებლობასთან მიმართებაში, რაც არის ეთიკური სტატუსი და პასუხი კითხვაზე, თუ რა პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენ ემბრიონის მიმართ, და ბოლოს კანონთან მიმართებაში პასუხობს კითხვაზე, როგორ უნდა არეგულირებდეს საზოგადოება თავის მოქალაქეობრივ დამოკიდებულებას ემბრიონის მიმართ. ეს სამი ასპექტი ურთიერთკავშირშია, რადგანაც პასუხი პირველ კითხვაზე გავლენას ახდენს მეორეზე, და ჩვენი დამოკიდებულება ემბრიონის მიმართ დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ გვესმის ჩვენ მისი ბუნება, ანუ არის თუ არა მასში არსებობის პიროვნული ფორმა, თუ უბრალოდ სიცოცხლის ადამიანური ფორმა. ემბრიონალური სტატუსის საკითხები არის ჩვენი მოქმედების განმსაზღვრელი ემბრიონის მიმართ. როცა საუბარია აბორტზე, დიაგნოზზე და პრენატალურ თერაპიაზე, სინჯარაში განაყოფიერებაზე, ემბრიონის შენახვა გამოყენებაზე და ექსპერიმენტებზე. კითხვაზე, თუ ვინ არის ემბრიონი, უნდა ვუპასუხოთ. ემბრიონი ადამიანური სიცოცხლის ფორმაა. ეს ადამიანური სიცოცხლე არის ინდივიდუალური. მას აქვს პიროვნული ბუნება. აი ამ სამი ნაბიჯის გავლისთვის გამოვიყენებ მონაცემებს, რომლებსაც გვაწოდებს ემბრიონოლოგია და კათოლიკური ეკლესიის ავტორიტეტული სწავლება, განსაკუთრებით 1974 წლის დეკლარაცია ორსულობის შეწყვეტის შესახებ. ასევე დოკუმენტი სიცოცხლის მაზლი Donum Vitae 87 წლის და ენციკლიკა Evangelium Vitae.
ეკლესიის წავლება ემხრობა პოზიციას საწყის ინდივიდუალობაზე. Როგორც დონუმ ვიტეში ვკითხულობ, კვერცხუჯრედის განაყოფიერების მომენტიდან იწყება ახალი სიცოცხლე, რომელიც არ არის დედის სიცოცხლე, არც მამის, მაგრამ არის ახალი ადამიანის სიცოცხლე თავისი საკუთარი განვითარებით. ის ვერასოდეს ვერ გახდება ადამიანური სიცოცხლე, თუ არ იქნებოდა ასეთი დასაწყისიდანვე. თანამედროვე მეცნიერება გენეტიკა კაფიოდ ადასტურებს ყოველივე იმას, რაც ყოველთვის ნათელი იყო. ის მიუთითებს იმაზე, რომ უკვე პირველი მომენტიდან ჩადებულია, როგორი იქნება ეს ცოცხალი არსება. ადამიანი, ინდივიდუმი, მისთვის დამახასიათებელი ყველა ნიშნებით, რომლებიც უკვე საბოლოოდ განსაზღვრულია. ყოველ ადამიანს შეუძლია კითხოს საკუთარ თავს, როდის დაიწყე არსებობა. შევეცადოთ უპასუხოთ ამ კითხვას. ადამიანის მეს თავარი კომპონენტი არის მისი სხეული. ამიტომ ის ჩვენ მე არსებობას იწყებს მაშინ, როცა დასაწყისი აქვს ჩვენ სხეულს. ესე იგი, პირველი კითხვა, რომელზეც პასუხი უნდა ვეძიოთ, არის: სად დაიწყო ჩემი სხეული? ადამიანის ემბრიონის ბიოლოგიური არსობის მეცნიერულმა გამოკვლევამ ნათლად დაამტკიცა, რომ ჩასახვის მომენტიდან ადამიანის ემბრიონს აქვს ადამიანის ინდივიდუმის ყველა მახასიათებელი, როგორც კი კვერცხუჯრედი და სპერმატოზოიდი, ორი უჯრედოვანი სისტემა, ურთიერთქმედებენ ერთმანეთთან, დაუყოვნებლივ იწყება ახალი სისტემა, ახალი და სპეციფიკური ბიოლოგიური არსება თავისი სიცოცხლის განვითარების პროგრამით, შინაგანი დინამიზმით, განსაზღვრული და მართული გენომით, მიმართული თანდათანობითი განვითარებისკენ ზრდასრული ადამიანის ფორმირებამდე. არსებობს დამოუკიდებელი ორგანიზმის სახით, რომელიც მოქმედებს და მრავლდება მკაცრად განსაზღვრული თანმიმდევრობით. ეს არის არაუბრალოდ ორი სისტემის ჯამი, არამედ კომბინირებული სისტემა, რომელიც იწყებს მოქმედებას, როგორც ახალი ერთიანობა. ახორციელებს თავისი გენეტიკული პროგრამის თვითკონტროლს. ყველა ამ კლევიდან დასკვნარი შეოქცავადი დასტური იმისა, რომ ის, რაც იქნება ზრდასრული ადამიანი, უკვე მთლიანად ჩადებულია ემბრიონში და ფაქტიურად მზად არის სრულად გამოვლინდეს მაშინ, როცა მთლიანად რეალიზებული იქნება ნაყოფის გენით. უსაფუძვლოა იურისტების მერყეობა იმასთან დაკავშირებით, გამოიყენონ თუ არა ემბრიონის მიმართ მისი განვითარების პირველ სტადიაზე პიროვნების კონცეფცია. თუმცა მეცნიერულ სამყაროში არის სხვადასხვა მოსაზრება ადამიანის სიცოცხლის ინდივიდუალურ დასაწყისზე. ზოგიერთები თვლიან, რომ ადამიანის ინდივიდუალური სიცოცხლე იწყება დედისა და მამის ორი გენეტიკური მემკვიდრეობის გარდაქმნის შემდეგ ემბრიონის ახალ გენომში, რომელიც ხდება მიახლოებით 21-22 საათის შემდეგ განაყოფიერებიდან. სხვები ამტკიცებენ, რომ ადამიანის ემბრიონის გამოყენება ექსპერიმენტების მიზნით შესაძლებელია 14 დღის განმავლობაში ჩასახვის მომენტიდან. აქედან უნდა გავიგოთ, რომ ერთმნიშვნელოვნად ამ სტადიაზე ემბრიონი არ არის აღიარებული ადამიანის ინდივიდუმად და მთლიანად დამოკიდებულია სხვა ზრდასრულ ადამიანებზე. 14-დღიანი პერიოდი პირველად იქნა შემოთავაზებული 1969 წელს ეთიკის მრჩეველთა საბჭოს მიერ ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელმაც დაასაბუთა ის ფაქტი, რომ სწორედ მე-14 დღე შეესაბამება ნაყოფის საშლოსნოში იმპლანტაციის დროს. ამ მტკიცების თანახმად, ემბრიონის განვითარების პირველი 14 დღე არის მომზადების პერიოდი, რომლის დროსაც ფორმირდება ყველა დამცავი და მკვებავი სისტემა, აუცილებელი ემბრიონის შემდგომი სიცოცხლის უზრუნველყოფისთვის, და მხოლოდ მაშინ, როცა აწყობილია უზრუნველყოფის სისტემები, ემბრიონში უძლია განვითარდეს როგორც ინდივიდუალური ყოფიერი. ზოგიერთები კი ემბრიონის განვითარების საფუძვლად თვლიან ნერვული სისტემის ფორმირებას და ტვინის მუშაობის დაწყებას. ანუ ადამიანის სიცოცხლე უნდა განვიხილოთ ტვინის მუშაობის დაწყებიდან საშველოსნოში, ორსოლობის მერვე კვირაში და ტვინის სიკვდილამდე შუალედში. ამ თეორიის ავტორების აზრით, ჩასახვისთანავე ნაყოფ სტატუსი და ადამიანის პიროვნული ღირსება არ გააჩნია. ამ შემთხვევაში საუბარი ადამიანის პიროვნულობაზე მხოლოდ პოტენციაში, ან ადამიანის ყოფის შესაძლებლობებზე,
რომელსაც ჯერ არ აქვს მინიჭებული ადამიანური განვითარებული შეგნება. სხვებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს იმ ფაქტს, რომ ამ პოტენციურ ადამიანურ ქმნილებას ჯერ არ აქვს გონება, ანუ მას არ აქვს უნარი თავისუფალი მიზანმიმართული მოქმედებისკენ და არ შეუძლია თავის გამოხატვა აზრებითა და მეტყველებით. მათი აზრით, იმას, რასაც არ გააჩნია თვით შეგნება, არ შეუძლია იგრძნოს თავისი განადგურება. ამიტომ არ შეუძლია ტანჯვა, როცა მას ანადგურებენ. რადგან ტანჯვისთვის აუცილებელია სიცოცხლის ფასეულობის განსაზღვრა, მისი დაპირისპირება უსიცოცხლობასთან და ამიტომ არ არის საჭირო განცდა, როცა მისი თავიდან მოცილება აუცილებელი. ამ თეორიის ერთ-ერთი მთავარი მიმდევარი ენგელგარდი თვლის, რომ ყველა ადამიანური არსება არ არის პიროვნება. გამოდის ჩანასახი, ჩვილი, გონებრივი ჩამორჩენილები და ისინი, ვინც კომაში იმყოფებიან, არიან მაგალითი არაპიროვნული ადამიანებისა. ამ მოსაზრებით, ეს არსებები არიან ადამიანური მუდგმის წევრები, მაგრამ არ აქვთ სტატუსი ზნეობრივ საზოგადოებაში. ასევე მეცნიერი სინგერი თვლის, რომ პიროვნება არის მხოლოდ ის, ვინც ფლობს თვით შეგნებას, თვით კონტროლს, წარსულის და მომავლის შეგრძნებას, სხვებთან ურთიერთობაში შესვლის უნარს. თუ სიცოცხლის ფასეულობა დამოკიდებულია პიროვნულობის არსებობაზე, მაშინ უარი უნდა ვთქვა თეორიაზე, რომლის თანახმათაც ჩვენი სახეობის სიცოცხლე უფრო მეტად ფასეულია, ვიდრე სხვა სახეობების სიცოცხლე. და ამიტომ მაგალითად შიმპანზეს მოკვლა უფრო დიდი დანაშაულად ითვლება, ვიდრე არასრულფასოვანი ადამიანური არსებისა, რომელიც ეგრეთ წოდებულ პიროვნებას არ წარმოადგენს. აქვე უნდა გავიხსენოთ გარკვეული სახის მოსაზრებები, რომლებიც აიგივებენ პიროვნულ ღირსებას სხვებთან პირდაპირი ურთიერთობის უნართან ენის საშუალებით. ცხადი ასეთ პირობებში სამყაროში არ მოიძებნება ადგილი მათთვის, როგორებიც არიან ჯერაშობილი ბავშვი ან მომაკვტავი, ვინც სტრუქტურულად სუსტი ადამიანია, სრულიად მინდობილი გარშემომყოფთა მოწყალებაზე, მთლიანად მათზე დამოკიდებული და ურთიერთობა შეუძლია მხოლოდ ემოციოთა ღრმა სიმბიოზის უხმოენაზე. ენციკლიკა Evangelium Vitae ამტკიცებს, რომ ამ მოსაზრებებში დაფარულია სისასტიკის ლოგიკა, ასევე ძლიერის უპირატესობა სუსტზე. და ეს არის ადამიანთა შორის ურთიერთობებში და სოციალურ ცხოვრებაში არჩევანისა და ქცევის კრიტერიუმების გამსაზღვრელი ძალა. მაგრამ ეს პირდაპირ წინააღმდეგება იმას, რისკენაც ისტორიის მანძილზე ისწრაფოდა სამართლებრივი სახელმწიფო, როგორც საკრებულო, სადაც ძალის მიზებზები იცვლება გონიერების ძალაზე. პიროვნულობა ნამდვილად გამოვლინდება ადამიანებთან თავისი ურთიერთობისა და კონტაქტის მეშვეობით. მაგრამ ეს სრულებით არ ნიშნავს იმას, რომ სწორედ ეს გამოვლინებები თავისთავად შეადგენენ ადამიანის პიროვნებას. ამ შემთხვევაში არ მოეთხოვება, რომ ურთიერთობა აუცილებლად გამოვლინდეს ქმედითი აქტიურობის ფაქტის აქტით. საკმარისია, რომ ის იყოს სხვა პირებთან ურთიერთობის შესაძლებლობის სახით, როგორც მაგალითად მძინარი ადამიანის შემთხვევაში, ან მისი, ვინც კომატოზურ მდგომარეობაშია, მისგან გამოსვლის შესაძლებლობის უნარის შემთხვევაში, ან ბავშვის, რომელსაც ჯერ არ უსწავლია ლაპარაკი. სხეული არის ძალზე მნიშვნელოვანი პირობა სამყაროში ცხოვრებისთვის. თანამედროვე ანთროპოლოგიური ფილოსოფია მკაფიო ფორმულირებას აკეთებს პიროვნება სხეულით. მართლაც არ არსებობს ადამიანი, რომელიც არ იქნებოდა ერთდროულად მე სხეული და მე სულიერი. ის წარმოადგენს ერთიან და განუყოფელ ადამიანურ არსებას. სწორედ ეს გაგება, პიროვნება სხეულით, ანუ განუყოფელი ერთიანობა ადამიანის სულისა და სხეულის, გვაიძულებს ვაღიაროთ, რომ ადამიანის სხეულის სფეროს დასაწყისი ნიშნავს თავად ადამიანის პიროვნების დასაწყისს. ემბრიონს, როგორც ადამიანურ ინდივიდს, აქვს ადამიანური პიროვნების ღირსება და მასთან დამოკიდებულება შესატყვისი უნდა იყოს. ადამიანურ პიროვნებაში იგულისხმება ყველაფერი ის, რაც ახასიათებს ადამიანს სხვა არსებებისგან განსხვავებით და არის მისი სამართლებრივი სტატუსის წყარო. თუ ემბრიონის განვითარებაში ვხედავთ დაყოფას ბიოლოგიურ ცხოვრებასა, რომელიც ზიგოტით იწყება, და ადამიანურ ცხოვრებას შორის, რომელიც იწყება მე-14 დღეს ან უფრო გვიან, ჩვენ მივიღეთ პიროვნული მეს გაყოფას მისი სხეულისგან.
იმისათვის, რომ არსებობდეს სულიერი სფერო, აუცილებელი არ არის ლოდინი, როცა ადამიანის ყველა ორგანოლის შესაძლებლობები მიაღწევენ სრულ განვითარებას. ამის დამამტკიცებელია ის, რომ გონება და ნება ადამიანის სულის სპეციფიკური ნიშნები ვლინდება ბევრად გვიან, თავად დაბადების მომენტიდან, როცა არავის არ ეპარება ეჭვი ახალშობილ ბავშვის სულის არსებობაზე. გენეტიკური განვითარება არ ახდენს ცვლილებებს თავად ემბრიონში, არამედ თანდათანობით ცვლილებებს ახდენს იმუნარებში, რომლებიც მას თავიდანვე ჰქონდა მინიჭებული. ფილოსოფიური შეხედულებით, ადამიანური პიროვნების ყველა ღირსება, როგორც ინდივიდუმისა, ონტოლოგიურად არის ემბრიონში მისი ჩასახვის მომენტიდან. მარტო ის ფაქტი, რომ ონტოლოგიური და ეგზისტენციალური რეალობა მიმდინარეობს თანდათან ადამიანის მთელი ცხოვრების მანძილზე, არ გვაძლევს იმის ფიქრის უფლება, რომ შემდეგ არ არის და არ გამომდინარეობს ახლანდელიდან. ემბრიონის, როგორც ადამიანური არსების აღიარების უარყოფა დაფუძნებულია იმ ფაქტზე, რომ განვითარების მერვე კვირამდე მას არ აქვს ადამიანური სახის გამომეტყველება. ამიტომ არ შეიძლება ის ჩაითვალოს ადამიანურ ინდივიდად მანამდე, სანამ ზუსტად არ გამოიკვეთება მისი სხეულის ფორმა. ამ დრომდე კი ის წარმოადგენს შესაძლებელ ადამიანს. ამაზე შეიძლება უპასუხოთ არისტოტელეს თანახმად, რომ შესაძლებლობის გაგება პირდაპირ კავშირშია მოქმედებასთან. შესაძლებელს წარმოადგენს ის, რაც თუმას არაფერი ხელს არ შეუშლის, შეიძლება თავისთავად გამოვლინდეს და აქტუალური გახადოს საკუთარი თავი. ზიგოტას აქვს აქტიური პოტენციის ხასიათი, რამდენადაც ის თავისთვის წინაღობის გარეშე მიდის ადამიანის სრულ განვითარებამდე. ემბრიონი არ არის თეორიული, პოტენციური ადამიანი, არამედ რეალური და ნამდვილი ადამიანია, როგორც ამბობდა ტერტულიანე, და ისიც ადამიანია, რომელიც გახდება ადამიანი. თუ გამოვალთ იქედან, რომ ადამიანის ემბრიონი და მით უმეტეს ნაყოფი არის ინდივიდუალური, ადამიანური და პიროვნული არსება, სრულიად ნათელი ხდება, რომ ხელოვნურად პროვოცირებული აბორტი არის ადამიანის ძირითადი უფლებების და მისი პიროვნული ღირსების უხეში დარღვევა, ხელყოფა სრულიად ადამიანური სიცოცხლისა. და თუ არსებობს კიდეც ეჭვი განაყოფიერებულ კვერცხუჯრესა და პიროვნებას შორის კავშირზე, რომელიც მისგან წარმოიქმნება, მაშინ თავად სინდისი გვაიძულებს თავი შევიკავოთ ყოველგვარი აგრესიისგან ჩასახული ბავშვის წინააღმდეგ. შეკითხვები, თქვენი კომენტარები, თუ შეიძლება. შესაძლებელია ემბრიონს მიენიჭოს იურიდიული სტატუსი, ისე რომ კანონმა დაიცვას ის? ალბათ ეს თქვენ სფეროს საზოგადოება არ არის საზოგადოებრივი ზარდა, ისთვის მომენტუსი შესაძლებელია ყოფილიყო. ძალიან მოძრაობები არსებობს ვიერ ქალთან. თელირიკო კომპლიკაციები შემოდის იურიდიული მხრიდან. იურიდიული მხრიდან შეუძლებელი ჩანს, რომ იურიდიული მხრიდან შეუძლებელი ჩანს რაიმე სტატუსი რომ მიენიჭოს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ უნდა დაბრუნდეს. ხო, კანონმდებლობაში სხვადასხვა არის ცოტა პარადოქსული ინციდენტი, რომ ჩანიშნა, რომ ემბრიონს აქვს რაღაც მემკვიდრეობის უფლება პარალელურად, მაგრამ არ არის მისი სიცოცხლის უფლება აბსოლუტურად ასეთაცე, რაიმე უძიო წინააღმდეგო ხშირი ეს. რა თქმა უნდა, ასე დიდი მუშაობაზე ჯერ საზოგადოებრივი შემოყვანება ამასთან დაკავშირებით საჭიროა, რომ გარკვეულწოლები კანონში ისახოს. ყველაზე დაუცველი ადამიანის, ადამიანური სიცოცხლის წინაშე ადამიანის ძალადობა, ეს ვის რისკამი, ალბათ ჩვენი ადამიანების ჩვენზე მეტყველებს თუნდაც ის ძალადობა, რომელიც მიმართულია დაუბადებელი ბავშვების მიმართ და ამას კანონი ძნელად თუ დაიცავს. ბოდიში, ეს მხოლოდ ის მინიმალობა საინტერესო. ჩი ჩვენ თუმცა მარტო ქუთაისში ვარსებობთ და ჩვენი მოქმედების არეალი არ არის ისეთი ფართე, მაგრამ ვცდილობთ, რომ აი თვით შეგნება სიცოცხლის ფასეულობის დამკვიდრებას
დამოკიდებულებაში რაღაც ცვლილებები შევიტანოთ, ყოველწლიურად სიცოცხლის მარშს ვაწყობთ საკმაოდ აქტიურად ქუთაისში ოღონდაც და რაღაც პატარა-პატარა შედეგები ალბათ ამას აქვს. დიდი მადლობა. შეკითხვები? ქალბატონ ნანა, მე გადავშალებ ბიოლოგიური და სამედიცინო ტერმინებისა და ცნებების ლექსიკონი. სადაც ასეთი რამ წერია, ცხოველებისა და ადამიანების შანასახი ეწოდება მისი მუცლად ყოფნის ადრეულ პერიოდს, მანამ სანამ იგი არ მიიღებს შესაბამისი ცხოველისათვის ან ადამიანისათვის დამახასიათებელ ნიშნებს. ამ დროიდან დაბადებამდე ჩანასახს ნაყოფი ეწოდება. ანუ მე-11 კვირას ნაყოფი უფრო მოგვიანებით, მანამდე ემბრიონი ეწოდება და ჩანასახი. დიახ, ექიმები ძალიან კარგად ფუთავენ ტერმინებით აი ადამიანის არსის რაობას, იმიტომ რომ გამართლებული იყოს სწორედ ის აბორტი და არ უწოდებენ მას ბავშვს და ადამიანს. დიახ, ანუ მედიცინა გამოყოფს ემბრიონს ნაყოფისაგან. დიახ. და ემბრიონი დასაწყის ეტაპზე შემდეგ უკვე ნაყოფი. მე-11 თქვენ ახსენეთ, რომ პრობლემის გადაწყვეტა ეფუძნება იდეას იმის შესახებ, როდის იწყებს ადამიანი არსებობას, როგორ ჩაითვალოს მისი პიროვნულობა და სხვადასხვა თეორიები და სხვადასხვა კონცეფციები და სულის არსებობა იმ ნაყოფში. და თქვენი ორგანიზაცია თუ შეიძლება ჩვენ კათოლიკური ეკლესიის მიერ ჩამოყალიბებული ორგანიზაცია ვართ, ჩვენი უშუალო ხელმძღვანელი არის და მონაზონი ანა მარია, რომელიც იყო, მაგრამ წავიდა არ ეცალა და თქვენი მოღვაწეობა ეფუძნება მორალს, რომ ნაყოფამდე, ანუ ემბრიონი უკვე პიროვნება, რომელიც ჩასახვის მომენტიდან ემბრიონი არის ადამიანი. დიახ, და უნდა იყოს აღიარებული. არავით არის მე-14 დღე, მერვე დღე. არა, ეს მეცნიერების, სხვადასხვა მეცნიერების მოსაზრება მოვიყვანენ. ხო, არ შეგიძლიათ რაიმე? აი, თქვი მე მოგვიანებით, რომ აი სული და სხეული არის განუყოფელი ერთმანეთისგან და როგორც კი დაიწყება სხეული როგორც ბიოლოგიურად, როცა მას ბიოლოგიური უჯრედების გროვა თვლია, თუმცა არის აბსოლუტურად უკვე ყველაფერი განსაზღვრული, რაც უნდა ქონდეს მას მომავალში და განვითარების უბრალოდ იმ ეტაპზე არის. არ უნდა ქონდეს ეჭვი, რომ მას აქვს სულიც. ჩასახვის მომენტიდან. დიახ. ნუ ის მოსაზრება თქვენ რო დაასახელეთ, მე მგონი საერთოდ მიუღებელია. ეს cogito ergo sum. ვაზრობნებ მაშასადამე ვარსებობ. იმიტომ რომ ფეფრი შეიძლება არც აზროვნებდეს, ესე იგი არ არსებობს რაღაც. მიუღებელია.